საკრებულო მორიგ სხდომაზე შეიკრიბა რაზე იმსჩელეს და რა გადაწყვიტეს ადგილობრივმა კანონმდებლებმა. Ხვალიდან ორი დღის განმავლობაში ზესტაფონის თეატრში პრემიერა ამაყურებელი ბულგაკოვის მისტიკურ პიესას „ძაღლის გულს“ ნახავს. Ევროპის უნივერსიტეტის ღია კარის დღეს ზესტაფონში რა შეთავაზებები აქვთ მათ ზესტაფონელი აბიტურიენტებისთვის? Მარც ზესტაფონის მუნიციპალიტეტის საკრებულო სხდომა ჩატარდა. დღის წესრიგის მიხედვით განხილული იქნა ორი საკითხი. საკრებულომ კენჭი უყარა 2017 წლის პროგრამულ ბიუჯეტში ცვლილებების შეტანას. დეპუტატების გადაწყვეტილებით ადგილობრივი ბიუჯეტიდან 695.000 ლარზე მეტი სხვადასხვა ინფრასტრუქტურულ პროექტებზე გადანაწილდება. დღევანდელ საკრებულო სხდომაზე ძირითადად განვიხილეთ ბიუჯეტში ცვლილებები და ეს ცვლილებები ეხებოდა გამონაწილებელ თანხებს. ჩვენ ჰქონდა გარკვეული თანხა შემონახული, ესე რომ ვთქვათ, ინფრასტრუქტურული პროექტებისთვის განაწილდა ეს თანხა, კერძოდ 10 საცხოვრებელი, მაღალსართულიანი საცხოვრებელი კორპუსის სახურავი იქნება შეკეთებული, ეს ძირითადად ქალაქის და კვალიტის დასახლების ტერიტორიაზე. ასევე გარკვეული მცირე პროექტები, მაგრამ მნიშვნელოვანი პროექტები ქალაქის ტერიტორიაზე, რაც აწუხებს ჩვენ მოსახლეობას, იქნა გათვალისწინებული და დაფინანსდა აღნიშნული პროექტები. 2017 წლის ბიუჯეტში გამონაწილებელი თანხების სახით გადმოვიდა 3.700.000 ლარი. ეს თანხები პერიოდულად გადმონაწილდა და დღეს გავიდა გადანაწილების კუთხით 696.000 ლარის, რომელიც მიემართა ინფრასტრუქტურის მოწყობისათვის, კერძოდ ძირითადად გზების რეაბილიტაციაზე, მიემართა სახურავების მოწყობაზე, მაღალ ჭერიანი სახლები, რომელიც არიან აი მათი სახურავები 70.000 ლარის ფარგლებში, რომელიც არის ტექნიკის შეძენაზე უნდა წავიდეს ხარჯების 120.000 ლარი და სხვადასხვა დანიშნულებებზია 120.000 ლარი. სულ აი ამ სტანხები შეადგენ 695.000 ლარი, რომელიც უნდა მიემართოს ინფრასტრუქტურის განვითარებაზე. დღის წესრიგის მეორე საკითხის მიხედვით საკრებულომ საქართველოს რეგიონალური განვითარების ფონდის მხარდაჭერით ზესტაფონის ტერიტორიაზე მწყერიციხე ლახუნდარის დამაკავშირებელი საავტომობილო გზის მშენებლობის საკითხს დაუჭირა მხარი. სოფელ მწყერიციხის ცენტრალური გზა, ეს ჩვენ ვახორციელებთ ამ გზის პროექტს ხარაგაულის მუნიციპალიტეტთან ერთად, კერძოდ ამ სოფელს ესაზღვრება მუნიციპალიტეტის ხარაგაულის მხრიდან სოფელი ლახუნდარა და მწყერიციხე ლახუნდარის ცენტრალური გზა კეთილმოეწყობა და იქნება ბეტონირებული. ჩვენ დღეს მივიღეთ შესაბამისი ცვლილება ბიუჯეტში და უმოკლეს ხანში ეს პროექტი დაიწყება. ხვალსაღამოს 6 საათიდან ზესტაფონელ მაყურებელს უშანგი ჩხეიძის სახელობის სახელმწიფო პროფესიულ თეატრში ბულგაკოვის ძაღლის გულის სცენური ვერსიის ნახვა შეუძლია. ორმოქმედებიანი პიესა ზესტაფონელებისთვის კარგად ნაცნობა მამუკა ცერცვაძემ ამჯერად მოწვეული რეჟისორის რანგში დადგა. დავარი სათქმელი, რაც ჩვენ ამ სპექტაკლს გვინდოდა გვეთქვა, ეს არის, რომ ჩვენ ხშირად არის ხოლმე რაღაცა სანამ ვინმეს, ანუ უცხოს ვინმეს შემოუშვებს შენ სივრცეში, კარგად უნდა დაფიქრდე, ან როგორ მიიღებს ის იმ გარემოს, რასაც შენ თავაზობ. და ფიქრობ, ეს იყო სათქმელი.
ხორჯობია, სანამ რაიმე სიახლეს, რაიმე უცხოს შემოვიტანთ და გადმოვიღებთ, კარგად დაუფიქრდეთ. ჩაჯდება კი ეს იმ კულტურულ სივრცეში, სადაც ჩვენ ცხოვრობთ. ძაღლის გული მისტიკური ჟანრის მიმართულებაა. ექსპერიმენტების მოყვარული ქირურგი საცდელი ცხოველი სახით უპატრონო ძაღლს შარიკს შეარჩევს, რომელიც ადამიანის ფიზიკურ ფორმებს და გარეგნობას იძენს. თუმცა უკმეხი ხასიათის არაგან სწორედ ასეთი იყო მისი დონორი. წინააღმდეგობრივი ურთიერთობების ფონზე სპექტაკლის ბოლოს ადამიანის შარიკი პირვანდელ მდგომარეობას უბრუნდება. შარიკიდან შარიკოვამდე და პირიქით როლში ქუთაისის ლადო მესხიშვილის სახელობის თეატრის მსახიობი ნიკოლოს კობახიძე, რომელიც თავის 17 წლიან თეატრალურ პრაქტიკაში ურთულეს პერსონაჟს თამაშობს. ესეთ სირთულის როლი პირველია. ძალიან ვღელავე ხა ხვალდაზე გოკვე ცოტა მძიმე მეტყია. აი ჩემი როლის ის არის, ანუ ჩემი პერსონაჟი იყო ძაღლი. ჩვეულებრივი ქუჩის მაწანწალა ძაღლი, რომელსაც სამწუხაროდ და მისდა უკეთებენ ოპერაციას და გადააქცევენ ადამიანად, ანუ ადამიანი შეიქმნება. და ის თვისებები, ის ძაღლის ქცევები, ადამიანის ქცევები ერთმანეთს შერწყვანო, რთული გასაკეთებელია. ნახოთ აბა რა ხვალდაზე როგორ მიიღებს მაყურებელი, ცოტა კი ვღელავთ, რა თქმა უნდა, საპრემიერო ღელვა უფროა ალბათ, იმედი მაქვს და ნახოთ, დაეჭერი გუნდი მაგარია. თამაშობ შპონდერს. ეს არის კომუნისტი ჩამოყალიბებული, რომელიც თავის საქმეს ასრულებს ბოლომდე, არავის განკარგულებებს არ ემორჩილება. არის პატარა რაღაც პიესაში, როცა ცოტა შერბილდება, მაგრამ როგორც იყო ადრე ჩამოყალიბებული ეს ბურჟუები და პროლეტარები რო იყვნენ, თავის საქმეს აკეთებდნენ ხუთიანზე, რაც ჰქონდათ დავალებული. რაც შეეხება სპექტაკლს, ეს ახლა ბულგაკოვი ყველასთვის გენიალური ადამიანი იყო და კარგი პიესები აქვს და ძაღლის გული ძალიან ძნელი პიესა არის. ამას შევეჭიდეთ და აღინიშნა კიდევაც, რომ ძალიან რთულია რა, ძალიან დიდი შრომა მოგვიწია. თითქმის 12 საათიდან საღამოს 11 საათამდე სცენაზე ვართ, ამას ჭირდება ეს და მაგრამ კიდევ ერთ კარგ პრემიერას პირდებით ზესტაფონელ მაყურებელს. რეჟისორის თქმით, ბულგაკოვის ძაღლის გული თემის აქტუალობიდან გამომდინარე და დასის შესაძლებლობების გათვალისწინებით იქნა შერჩეული. როგორი იქნება მაყურებლის რეაქცია, ამას საპრემიერო ჩვენებები გამოაჩენს, რომელიც 30 და 31 მარტს არის დაგეგმილი. ევროპის უნივერსიტეტის პრორექტორმა ზესტაფონის საგანმანათლებლო რესურს ცენტრში ღია კარის დღე მოაწყო. დირექტორთა თათბირზე მან ზესტაფონელი აბიტურიენტებისთვის სპეციალურ შეთავაზებაზე გააკეთა განცხადება. ვახტანგ ქავთარაძემ უნივერსიტეტის მხრიდან იმ შეღავათებზე ისაუბრა, რომლის მიხედვითაც ზესტაფონის სკოლებიდან წარმოდგენილი 10 აბიტურიენტი დირექტორის რეკომენდაციის გაწევის შემდეგ სწავლის გადასახადიდან გათავისუფლდება. რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს მოსწავლე და რა უნდა გაითვალისწინონ მათ, ამაზე ვახტანგ ქავთარაძემ დაწვრილებით ისაუბრა. მესაღები გამოცდებისთვის ემზადებიან აბიტურიენტები, მათ თავაზობთ ჩვენთან სწავლას. საკმაოდ კარგი გარემო, უნივერსიტეტი არის აბსოლუტურად ყველა ნორმას აკმაყოფილებს, რომელიც მოეთხოვება განათლების სამინისტროს მიერ. მას აქვს ორი კორპუსი სასწავლო, ცალკე არის სამედიცინო განყოფილება, ცალკეა დანარჩენი ფაკულტეტები. სწავლის ღირებულებას რაც შეეხება არის სტანდარტული 2250 ლარი, რაც იყო სხვა დროს. გვაქვს ძალიან ბევრი სიურპრიზები. საუკეთესო სტუდენტს ვაძლევთ საჩუქრებს. ეს საჩუქრები არის უცხოეთში სწავლის გაგრძელება, ეს საჩუქრები არის ავტომანქანა, ლეპტოპი და შემდეგ და შემდეგ მრავალი. ეხლა წელს მინდა შევთავაზო ზესტაფონის სკოლებს, ვისაც ამის სურვილი ექნება, რა თქმა უნდა, ნუ შეზღუდული რაოდენობით ეს არ იქნება რაღაც საოცრად დიდი რიცხვი ასობით, მაგრამ შეუძლია სკოლამ არჩიოს ერთი ბავშვი ისეთი, რომელიც ყველაზე კარგი მოსწავლე იყო, კარგად ჩააბარებს ეროვნულ გამოცდებს და მას გავანთავისუფლებთ სწავლის ღირებულებისაგან მთლიანად 4 წლის განმავლობაში. ოღონ ამის შესახებ ეს სკოლამ უნდა გაუწიოს რეკომენდაცია და არის კიდევ მოვლება, რომ ნომერ პირველ ნომრად შემოხაზოს ჩვენი უნივერსიტეტი 171. რამდენად იქნება აღნიშნული შეთავაზება მისაღები აბიტურიენტებისთვის და როგორ შეხვდნენ სკოლის დირექტორები ევროპის უნივერსიტეტის ამ ინიციატივას, საკითხზე მე-6 საჯარო სკოლის დირექტორს თხოვეთ კომენტარი.
ძალიან კარგი ინიციატივით წარმოგვიდგა ევროპის უნივერსიტეტი, მომეწონა ნამდვილად ინიციატივა, უცილებლად წარმოადგენ თვითონ ევროპის უნივერსიტეტის წარმომადგენელს მეექვსე საჯარო სკოლაში, ვფიქრობ რომ ბავშვებსაც მოეწონება.